გაღიმებაც ვერ მოასწრო. ტკივილისგან ვერ ციღვირა. როგორც თოვლი შემომადნა ხელში ჩემი ციცქნაირა. ჩემთვის უნდა დაიწყო საღდგომა და ყველა კვირა. მე მიწაში უნდა ვეგდო. შენ ცოცხლობდე ჩემი ვირა. ჩემზე კარგად არ ვინიცის ჩემი თავის განაჩენი. თავარია ჩემში ცხოვრობ სხვა ჯანდაბას დანარჩენი. თავარია შენზე დარჩი ვილები და ნელა ვქრები. რაც უფრო ვიტანჯები, უფრო მეტად მენატრები. ამ საკანში ერთადავართ მე და ზევდიანი ლანდი. ქრისტეს შემიყვარე კარგო. მე თუ სიკვდილს მოგიტანდი. მალე შენგენ მკროლავ ქარებს სულს გავატან ჩემო ირა. ჩვენი სიყვარულის გემი კლდეს შეასკდა. ჩაიძირა. თუ საღი ვარ, სულში ყინავს. შენ საფლავზე ვარდი ხარობს. ჩემო ამომშრალო ცრემლო. ჩემო ამომშრალო წყარო. ვინ გამიგებს ვის შევჩივ ამ კედლებს თურკინის კარებს. შენთან წერილს გავატანდი რომ მოსჩანდეს ცაზე მთვარი. თუ შეგაკრთობს მარტოობა შენთან მოვალ. მოვალ მალე.